საქართველოს ევროკავშირის წარმომადგენლობის განმარტება და სალომე ზურაბიშვილის განცხადება ქვეყანაში პოლიტიკური განხილვის თემად რჩება. შეგახსენებთ, ორი დღის წინ გამართულ ბრიფინგზე ზურაბიშვილმა თქვა, რომ პაველ ჰერჩინსკი მხარს უჭერს მის კარტიას და დოკუმენტით გათვალისწინებულ სამოქმედო გეგმას. Თუმცა ამ განცხადების საპასუხოდ ევროკავშირის წარმომადგენლობამ რუსთავიორს განსხვავებული შინაარსის წერილი გამოუგზავნა, სადაც განმარტებულია, რომ ევროკავშირი მიმდინარე არჩევნებში მხარს არ უჭერს არც ერთ პოლიტიკურ გაერთიანებას, თუმცა მზადაა ითანამშრომლოს ქართველი ხალხის მიერ არჩეულ ნებისმიერ დემოკრატიულ მთავრობასთან. Prezidentul მხრიდან procesează განსხვავებულ წარმოჩენას, მართველი გუნდი უნამუსო ინტერპრეტაციას უწოდებს და ამბობს, რომ ჩვენი ქვეყნის სტანდარტი არის ევროპული. Თემაზე კომენტარს აკეთებენ ოპოზიციაშიც. Ak accentii cartiaze, iar și rogor საქართველოს ევროპული კურსის რეალიზაციაზე და არა როგორ მის შინაარსზე. Საუბარი იყო პრინციპებზე და არა სრულ შინაარსზე. Შესაბამისად, ეს კიდევ ერთი მცდელობა არის ივანიშვილის მხრიდან თავს დასხმოდა ევროკავშირის ელჩს. Ევროპის კავშირი, რა თქმა უნდა, არ ერევა სხვა სახელმწიფოების საქმეებში. Ქარტიაში არაფერი წერია. Imaze meti, ვიდრე არის დაწერილი იმ 9 ნაბიჯში, რომელიც ევროპის კავშირმა მოგცა, როგორც რეკომენდაცია იმისთვის, რომ საქართველო დაბრუნდეს ევროპის კავშირში გაწევრიანების პროცესში. Რასაკვირველია უნამუსო ინტერპრეტაცია, როგორ შეიძლება ასეთი რამის თქვა, რომ ხაზარაძემ თუ გაემარჯვა, მაშინ ევროპისკენ მივლით და თუ ქართული ოცნება არ დამარცხდა, მაშინ ევროპისკენ გზა ჩაკეტილი გვაქვს. Კიდევ ერთხელ მინდა ევროკავშირი ჩვენ კოლეგებს ევროკავშირიდან საერთოდ ყველა მთელ მსოფლიოს უთხრა. Ჩვენი სტანდარტი არის ევროპული. Ჩვენ ყველა მაჩვენებლით ჯობი ვართ, უკეთესი მაჩვენებლები გვაქვს ვიდრე ნებისმიერ კანდიდატ ქვეყანას. Საქართველო ირჩევს ევროკავშირს. Ამ სახელწოდებით აქცია მარში თბილისში გვიანობამდე გაგრძელდა. Თავისუფლების მოედანზე შეკრებილებს სპეციალურად მოწყობილი სცენიდან სიტყვით მიმართა სალომე ზურაბიშვილმა. Რის შემდეგაც სცენა მუსიკოსებმა დაიკავეს. Მარშის მონაწილეებმა თავდაპირველად თავისუფლების მოედანზე ხუთი ლოკაციიდან მსვლელობით გადაინაცვლეს. მათთან ჰქონდათ საქართველოსა და ევროკავშირის დროშები. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ქართველი ხალხი ევროპულ მომავალზე უარს არასდროს იტყვის. Თავისუფლების მოედანზე იყო თავისუფლების მოყვარა ევროპელი ხალხის კიდევ ერთი განაცხადი ევროპული მომავლისთვის, ჩვენი ერთიანობით, ჩვენ კიდევ ერთხელ ვანახეთ, რომ არჩევნებმა უნდა ასახოს ქართველი ხალხის თავისუფალი არჩევანი და ნება. მიზანი არის, რომ ერთმანეთს დავანახოთ, როგორი თავისუფლები ვართ, როგორი ლაღები ვართ და როგორი მზად ვართ იმისთვის, რომ საქართველო დაუბრუნოთ თავის ისტორიულ გზას და აი ამ სილაღით ვიყოთ ერთად და ეს ქვეყანა ვაშენოთ სილაღით და სიკეთით. Გამართულ მარშს აფასებენ მართველ გუნჩიც. Უმრავლესობის განმარტებით საქართველოში არის ოპოზიცია, რომელიც საკუთარ ამომრჩევლოს ემალება და არ შესწევს უნარი მათთან პირდაპირი კავშირი ჰქონდეთ. სახელისუფლებო გუნდი საუბრობს პროცესებში სალომე ზურაბიშვილის როლზეც და კიდევ ერთხელ ამბობს, რომ ის კონსტიტუციას ყოველდღიურად არღვევს. Marșma, aciuna Bevriram, gamoacina rom, dres sakartolo și aris opoziția, romelit sakutara momčevels, emaleba, mas arșestev tunari rom, esaupros amomčevels, arșestev tunari rom, mokala kepten kondet, pidapiri kaushiri, es aciuna psusta timas, turogori popularobi, sargeblobenisini, sakartolo smusahleobaši, datava due, rogor gargat, htebian rom, mati gamoacina, mokala kepten, holodam holod, mkušedegis momdania. Să prezentați o debulă sau în jurul obișnului, raganți ca de bazga, etepsi subraut, tito, tre, tito, dar guvitari, dar mădgeni, hovel triura, targus, constituție, hovel triura, sibos, sunt ceartos, politicul activ, obișnui, da, am cu la persa, etepsi, cartul, halchis, sahelit, mașini, roța, cartul, mahafa, mazum, harita, ucira, mi-am dobrat, cartul, mauz, neba, mauz, odetrom, da, e cirat, sau în jurul obișnului, stuis, harita. Am pčelta nahevarze meti Moldovis Eurokavshirshi gaceurianebaze uars ambobs. Semkhrobit tu ara konstitutsiashi tsulebis shetanas Moldovas Respublikis Eurokavshirshi gaceurianebis miznits. Aseti iqo kitva, romelzets archenu ubanze misul amomrchevel sakutari azri unda gamoekhata.
Biuletene bistit cum s-a datulis mihedui. Am şekit xoaze uar opiti pasuhi gasta ormotdat mam telma camet referendum არის დამოკიდებული ევროკავშირთან მოლდოვას დაახლოება და წერენ რომ პროცესი გაგრძელდება. Რეფერენდუმთან ერთად მოლდოვაში პრეზიდენტი აირჩიეს. Წინასწარი მონაცემებით კენჭისყრაში მოქმედი პრეზიდენტი მაია სანდუ ხმების 41%-ით ლიდერობს. მეორე ადგილზე კი მისი ოპონენტი ყოფილი გენერალური პროკურორი ალექსანდრე სტოიანოგლოია, რომელსაც მხარს ყველაზე დიდი პრორუსული ოპოზიციური სოციალისტების პარტია უჭერს. Იმის გამო რომ ვერც ერთმა კანდიდატმა 50%-ის მოგროვება ვერ შეძლო, ოპონენტები ერთმანეთს 3 ნოემბერს მეორე ტურში დაუპირისპირდებიან. Პირველი შედეგების გამოცხადების შემდეგ სანდუ მოლდოვაში თავისუფლება და დემოკრატიაზე უპრეცედენტო თავდასხმის შესახებ გააკეთა განცხადება და მომხდარში დანაშაულებრივი დაჯგუფებები და უცხოური ძალები დაადანაშაულა. Თუმცა პრეზიდენტმა მეტი კონკრეტიკისგან თავი შეიკავა. Ucrainașii care au migrat de baza Harugangașii gămit sarertul și maciorul Kievșii șahidis dronebis gămăcăiți. Apoi că băbii schmăismă de dedă calacșit. Ușachle băstăușe să prăpși dar ce niște nouți adăpten. Kievșii sa Harugangașii cuța adzemet hanscăcțoade. Dăzind de sat scorobeli sahli dașau da ertim și dobiani mocalake. Ușul mazalep ma balisticuri rakete mic da bombe s Vladimir Zelenski sim șobliuri calaki Krivoi Rogi. Dăzind de infrastructura arian dașau vebulebi. Ierishi go Harkovzec. Am colaborat pilișii, pirosmani smoidenze, mama cățimocles, cartelebul informației, da pirospirea băsinul tirci la pară că băut zgoda răsăt maleve orm crevistrola moxa. Regustuit mihilole bi curierten sau broben muhtari șuris zie basuk avșirte bavara u doben rom tavdam schmele, mama căt mancani da nu tual tualeb da. Pirosmani smoidenze, guiane bam demim dinare da sa gamut zibe mokmede bebe teritorie și mă par gluligo. Uite li lentit, expert criminalist ebma monișnez, isad gilebit sadat tuis masre beigara. Da, ești așa cum sunt, nu? Orili, o, ce-i schmai, o, ce-i schmai, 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 ce-i Am izgaros șursi zi, da, am izgaros da, am jilet i dati oda, da, cu scaui, e roba, paraki, ha, bronjile ti dati oda, ro, e ode voda, mainz. Margitina Sarčeno Šehodra Gamarta Kartul Maucnebam, Didube Čuguretis rajonis delegati, Georgi Volski, Mosahlebas, Digmis Masivši Šehda. Uradreba Gamahuda Arsabul Kamuc, Oepsada, od 26 octombrie, nișne lubas. Rasat meu picro beuri armoelota, asta cu trebuie to opoziției Hridan. Argatarian informirebuli sa juca dobis, ne bis meri taubis ceurebis și acum situația. Quelas ac canscobarum sa cartelul una gadarces. Dar realul at sam fi doboze ca sa conigluari, ce ani cu ecana, am și e ce iară vi s-a reparat. Mi s-a oprit ca am o obze, ce ani cu ecana se vlu, ați câteva, în politicul procese obze, da, ola metat, ce o tahtitro, o zdeu s octombrie, ce ani acti urobit, ce ani cu ecana și ce ani a ciune boli una e fost și doba, da, au ținut plat, etmanis, ideea e că și am uzahiv, o zdeu s octombrie, da, mi o alța arciunot, o teptan. Unicalurile maștabei Sparky, Tbilisi, Gahsnilie, și se va mișca ceremonie de Amdri, Sahsanișnaui concerte, Zgui Subanši, Guianubam de Gagdzelda. Parcii 85 hectare au gășlit. Tbilisi meris informații. Mșeneblobam de Chatardat, Inas a proiectat Kulevebi, Romelic, Geodeziur Kulevasac Moicau. Da, Gamoic, Ola, Ora, Sormut, Statiatas, Kubam de Dacia, Obebuli, Grunt și Balastit. Moic, Osani, Aurda, Sadrenežek, Selebi, Sarcca, Vigante, Biseda, Videometol, Urobi, Sisteme. Am jamat parcii, da, Sasueneblat, Droi, Sasargeblut, Gasatareblat, Ukokola, Piroba, Šeknel. Teritoria zemdebare, Sportul, Moedinebi, Ape, Mediateca, Zahlebis, Moedani, Skate Park, Jasem.
მოეწყო ორი ტბა და მათი დამაკავშირებელი მდინარე. აქვე განთავსებული ორი საფეხმავლო ხიდი, რომლებიც მიკრორაიონებს ერთმანეთთან აკავშირებს. დაირგო 75.000 ძირის სხვადასხვა სახეობის მცენარე. სამუშაოების ღირებულება დაახლოებით 40 მილიონია. მსგავსი მასშტაბის პარკი საქართველოს დამოუკიდებლობის მანძილზე თბილისში არ მოწყობილა. თემქის პარკის სამშენებლო სამუშაოები შპს საბა კონსტრაქშენმა შეასრულა. Ძალიან მაგარი პროექტი გავაკეთეთ, ეს არის ახალი რეკრეაციული სივრცე, ახალი პარკი. Აქ იყო ჩვეულებრივი ანტისანიტარია, ნაგავსახრელი უმძიმესი მდგომარეობა. Როდესაც პირველად მოვედით, არავის არ ჯეროდა, რომ ერთ ჩვენიერ დღეს ეს იქნებოდა ერთ-ერთი საუკეთესო დასასვენებელი რეკრეაციული სივრცე. გაკეთდა ორი საფეხმავლო ხიდი, რომელიც მიკრორაიონებს ერთმანეთთან აკავშირებს. ასევე გაკეთდა გვირაბი, რომელიც ორ უზარმაზარ სივრცეს აკავშირებს ერთმანეთთან. თემქის ხევი, აღნიშნული პროექტი არის ყველაზე დიდი, ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე არ გავჩერდებით. წარმოუდგენლად დიდი მოცულობის სამუშაო შესრულდა. დღეს ყველა ნახა საკუთარი თვალით, თუ როგორი ლამაზი სივრცე გამოვიდა დასასვენებელი პარკი ზღვისუბნისთვის, ნაძალადებელებისთვის და პირველ რიგში ჩვენი ამოცანაა ახლა, რომ შევინარჩუნოთ ჩვენს ქვეყანაში მშვიდობა, სტაბილური გარემო, რომ ბევრი ასეთი პარკი, დასასვენებელი სივრცე ვაჩუქოთ თბილისს. მინდა მიულოცო მთელ ქალაქს და იცოდნენ, რომ ასეთი უნიკალური ადგილი, როგორც დღეს ახლა გაიცნა, ფაქტობრივად დედაქალაქში არ არსებობს. ნახეთ თქვენ უნიკალური ინფრასტრუქტურა, მოსასვენებელი სივრცეები, სპორტული სივრცეები, უნიკალური სკეით პარკი, ორი ხელოვნური ტბა და მინდა ჩვენს მოქალაქეებს უთხრა, რომ ყველა საარჩევნო დაპირება შესრულდება როგორ დედაქალაქში, ასევე ქვეყანაში. ქართული ოსნების მხარდამჭერი ღონისძიებები გრძელდება რეგიონებში. ყოფილი ცნობილი არტისტები ამჯერად კახეთში, კერძოდ კი ლაგოდეხში ჩავიდნენ და ადგილობრივებისთვის სიმღერეს ღონისძიებაზე ისმოდა ქართული ოსნების მხარდამჭერი შეწახილებიც. ევანდელ რეალობაში, სადაც ქვეყნებში არის ასეთი დაძაბულობა და არეულობა, ყველაზე მნიშვნელოვანი ისევ და ისევ ვიტყვი, რომ არის მშვიდობა. ჩვენ თუ ეს ყველაფერი არ შევინარჩუნებთ, ჩვენ ქვეყანას დაუკარგავთ. Ну, ეს არის ძალიან ადვილად დასანახი. Ამ ძალიან რთულ მომენტში დარწმუნებულია, რომ ქართული ოცნება თავის იმ სწორი პოლიტიკით, რომელ პოლიტიკასაც აწარმოებს, აუცილებლად შეინარჩუნებს მშვიდობას. ჩვენი ქვეყნის განვითარებას ალტერნატივა არ აქვს. Amito, ჩვენი თავი ჩვენად უნდა გვეკუთვნოდეს და მე რა თქმა უნდა ევროპაშიც და ყველგან ცივილიზებულად შევიდეთ. ჩვენი ქვეყანა ვითარდება და ესე უნდა განვითარდეს. კი, ჩვენი ქვეყნის განვითარებას და 20-ში ყველა ერთად ვართ. დღეს ამბების ნახორცლად ჩვენი ვებგვერდიდან შეგიძლიათ rustavi2.gr, მე კი ამით გემშვიდობებით.